ვისაც აინტერესებს მექსიკა, საბედნიეროდ აღმოჩნდა, რომ ასეთი ადამიანი ვევრია საქართველოში, აინტერესებს მექსიკური ლიტერატურა, კულტურა, ეს უძველესი ხალხი და ქვეყანა, აინტერესებს რა მსგავსება საქართველოსა და მექსიკაში შორის და რა განსხვავება და განსხვავებაც ბევრი არა საკუთველია. საერთოდ აინტერესებს სამყარო, რომელიც ძალიან მისტიურია, სადაც დაიწყო სამგვეში ეგრეთ წოდებული მაგიური რეალიზმი. აინტერესებს როგორი ამ ხალხის ყოფა, წარსული აწყო და მომავალი როგორი იქნება, მათ ყველას ვეპატიჟებით ლექციაზე, შეხვედრაზე, რომელიც ეძღვნება მთლიანად მექსიკას, მექსიკურ ლიტერატურას, კულტურას, საერთოდ მექსიკას და მექსიკელებს.